Chenovam de articoli tătre, văcis majoritarul bisca candidatei Gheorghe Tremaladze din asarci, no campania s-a activat ganarțops. S-a creat un mod de tăuș de mare, mo s-a creat bisca ciro webseta raion și arse bulgamut cu webscarga disnops. Prioritatea s-a creat webs, mo cala captain ertat gegmausta, gamarjo bisciam tchovashi, cuala s-a creat trist strapat gadațra setsteba. Am cele bisgamalovași, picrob martlat, salem beurim, nișnelovani. Sagrabulos tamj domaris amploași arceunebam de irticuri tadre bolos hdoma gamerta. Gheorghe Tremaladze colegul situit mimarta de tanem șomlobis tuis madlo bagada uhada. Ahlau kavakis majoritarobis candidati sagrabulos tamj domaris post ze otxliani mușa obișemdek, tavar zarmate batbilisis generaluri gegmis damtkicebas mičnus. Ne zalen moharuli varo, soret chemi tavj domareobis dros ikna da gahta es dokumenti, ase vtkvat miqebuli chveni kavakistvis. Tbilisis generaluri gegma, gzelvadiani, ase vtkvat kavakis ganvitareba, sčauqara saputzveli. Meti sicoțcle ყველა უბანში ამ დევიზის ქვეშ ვაკის მაჟორიტარობის კანდიდატი მოქალაქეების საჭიროებებზე მორგებულ პროექტებს აერთიანებს. გეგმა ასეთია ამ მრჩეველთან ერთად პრიორიტეტების სწრაფი ტემპით განსაზღვროს და მომავალი 4 წლის განმავლობაში ყველა გამოწევას უპასუხოს. Ის რომ მე ამ მარჩევნებზე წარმოდგენილი ვარ როგორც ვაკის მაჟორიტარობის კანდიდატი ეს დამატებითი პასუხისგებლობა, თუმცა რა თქმა უნდა მოტივაციაც ამავდროულად არის განსაკუთრებული კიდევ უფრო მაღალი. Gheorghe Tremaladze განსაკუთრებული სიამაყით ახსენებს განახლებულ ჭავჭავაძის გამზირს. ვაკის მაჟორიტარობის კანდიდატი ამბობს, რომ ის არის ქალაქის განვითარების მოდელი და სამომავლო ხედვის მთავარი სავიზიტო ბარათი. გახდეს თბილისი ევროპული ტიპის ქალაქი. Ეს არის საპილოტო, მართლაც განსაკუთრებული გამორჩეული პროექტი. Პრიორიტეტი არის გათვალისწინებული ფეხით მოსიარული ადამიანზე. Თავი არის, რომ ჩვენ ამ პრინციპით უნდა განვავითაროთ მთელი ქალაქი, ყველა ცენტრალური გამზირი. Ჭავჭავაძის გამზირიდან ვაკის მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად ერთ-ერთ მთავარ საქალაქო პარკს ვესტუმრეთ. ახალმზიურში გიორგი ტყემალაძე იმ მასშტაბურ პროექტებზე გვიყვება, რომელთა განხორციელების შემდეგ თბილისში საპარკე კულტურა დაბრუნდა. მაჟორიტარობის კანდიდატი რეკრეაციული სივრცეების მოწყობის მიზნით დაგეგმილ პროექტებზე გვესაუბრა. Ქალაქის მასშტაბით გეგმავთ ახალი საქალაქო პარკების მშენებლობას. იცით, რომ ოფილი იპოდრომის ტერიტორიაზე ცენტრალური პარკი გაშენდება. Ეს არის მიმართულება, რომელშიც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დიდი რესურსები იყოს გამოყოფილი. Დედაქალაქის ურბანულ პოლიტიკასა და ამ კუთხით გატარებულ რეფორმებზე საუბრისას, ვაკის მაჟორიტარობის კანდიდატმა ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამა გამოყო. Სხვა უბნების მსგავსად ეს პრობლემა თვალშისაცემია ვაკის რაიონშიც. 2022 წლიდან კი დედაქალაქის მასშტაბით ამ გამოწვევას პასუხი ეტაპობრივად გაეცემა. Დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობა ძალიან აქტიურად ჩაერთვება ამ პროგრამაში. Ეს იქნება მართლაც უნიკალური და უპრეცედენტო პროგრამა და ჩვენ ძალიან ბევრ ავარიულ საცხოვრებელ სახლს ჩავანაცვლებთ კომფორტული ახალი საცხოვრებელი სახლებით. Დაგეგმილ პროექტებს საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ყოველდღიურად აცნობს ამომრჩევალს. გიორგი ტყემალაძე თავადაც აქტიურადაა ჩართული ვაკის რაიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოების მონიტორინგში.